სალამი მეგობრებო, დღეს უნდა გადავიღოთ სურვაივალი. მოკლედ, გვერდზე დაეწერება დღე და ვისაც უნდა რომ ჰარდქორის გადავიღო, ავიდე ჯერ სანამ არა ვარ 10,000 გამომწერზე, მანამდე ჰარდქორი არ დაიდება. არა, ზომბი, არ მინდა. წადი, გადავრჩი. ისე კარგ ბიომზე დამასპაუნა. ეხლავე გავიკეთებ სულს და სულს რა წერ აქვს. ძალიან მიკვირს ჯერ რატო იკეთებენ ხის ნივთებს. წერ აქვე მაქსიმუმ მერე გაიკეთოს ქვის ნივთები. ეს ერთი ცალი ეს. всё, ეხლა ჩავალ. ეს რატო ვტეხავ? ჯერ დამჭირდება და მერე უნდა დავდგა წვილი. ეხლა დავიდგამ. ასე მოვტეხავ და აღარ მომიწევს ზევით ასვლაზე წვალება. ძალიან ბევრ ქვას ავაგროვებთ მეგობრებო და დაგიბრუნდით. მეგობრებო, ეხლა გავაგროვე და წერაქვიც გამიტყდა. და ეხლა გავიკეთოთ სული, ყველაზე მეტად მჭირდება ეხლა. ხო, მაგრამ წერაქვიც საჭიროა. ყოველ შემთხვევაში ეხლა სახლისთვის ხეებს ავაგროვებ. და იმ ზომბებმა ეხლა არ ამეკიდონ წყლის ზომბებმა. თუ დაღამდა, მიწაში გავათევ. არაფერი ჩეთერობა არ არის მეგობრებო, არ დამიწერეთ კომენტარებში. საერთოდ არ გჯერდე. მეგობრებო, ეს სხვა რიცხვი პოვეთ, ალბათ გამოჩნდებოდა ვიდეოში. თუ არა დავდგამ რა, რო დავაპაუზე ვიდეო რაღაცის გამო და არ გეგონოთ რომ კრეატივით დავასპავნე. განახებთ რომ გამოჩნდა წვარი. მეგობრებო, ვისაც გაინტერესებთ, რითი ვდგამ ასეთ რაღაცებს, კამერა არ არის, მართლა გეუბნებით. 100,000 გამომწერზე რო ავალ, გეტყვით. ვინც იუთუბერი ხართ, გეტყვით. 100,000 ძალიან ბევრია, მაგრამ ხო გინდათ რომ გითხრათ და გეტყვით, თან ფოტოსაც გადავღებ და პოსტებში დავდებ. მე ეს ხეები მიყვარს ყველაზე მეტად. თქვენ დამიწერეთ კომენტარებში რომელი ხეები. ეს ხეები ეხლა რომელსაც ვტეხავ და ეს შავი ხეები რომ მაქვს ეხლა ინვენტორში. კარგი სახლი უნდა ავიშენო ეხლა. ტერიტორიას მოვნახავ. კრიპერი, არ მინდა. რატო? რატო დასპაუნდა კრიპერი? ვაიმე, ვაიმე, გადი, გადი. გადი გთხოვ, არა მეკითხო. არ მოხვიდი. არა მაფეთქო. ვაიმეა. გადი, ძუხებო, საჭმელი რო რამე ავაგროვო. რა ყავანდა მაინც აქ გამიჩითო კრიპერი, სიბნელი გაიტყივა. ჰარდქორია, მაგრამ ვრისკავ ეხლა. რისკიანი ვარ და აქეთ უნდა გადავიდე ჩქარა, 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 ჩქარა. წყლის ზომბები არა მეკიდონ, არა მეკიდონ, იქაც კრიპერი იყო და მაგიტო გადმოვედი. კიდევ კაი არა მაფეთქა. კაი, აქეთ პატარა სახლს ჩემთვის ავიშენებ ეხლა, ქვის სახლს, ძალიან ბევრი ქვა მაქვს. ორი სტაკი წესით მეყოფა, თითქმის ორი სტაკი, ორი სტაკი მქონდა, მაგრამ ნაჯახი გავაკეთე. კაი. კრიპერი ვისაც არ დაუნახია, გაჩვენებთ ვიდეოში თუ გინდათ გადაახვიეთ, მაინც თუ ვერ დაინახავთ. აგერ პატარა დროებითი სახლი. სახლი რა ბუნკერი. პატარა დროებითი. მეთქი მშიაო მომეჩვენა რა. არა, რა ვქენი? კაი, წერაქვს დავიმზადებ ეხლა. Crafting table ხო მაქვს კაცო. ეხლა იმას გავიკეთებ სახურავს, კარებს და დროებითი სახლი მექნება, იატაკი რაც მინდა. დროებითი სახლია, რო გავატარო დრო. კრიპერი არ მომადგეს, ძალიან სიბნელეა აქ და აქ დარჩენას არ ვაპირებ ნამდვილად. სხვაგან წავალ. ერთ ბიომს ვიპოვი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი კრიპერია. კრიპერი რა მობები სიბნელეა აქ და მაგის ნერვები არ მაქვს ეხლა რომ გავანათო, შევითხრე აქ. თორე ეს რო გადავფარო შევალ. ხელით რო აქ ასე ავალ. ბლოკი მექნება და აქ ერთი ბლოკი დავდგი. კრეატივიდან არ დამიდგამს, მაგრამ რომც გეგონოს რომ კრეატივიდან დავდგი. ერთი ბლოკი არაფერი არაა. მაგრამ კრეატივიდან მართლა არ დამიდგამს. ისე ესეც არის სახურავი მაქვს, მაგრამ აქ რო ზომბები დამისპაუნდეს, ნაღდად არ მაწყობს. ღამდება. დარხეული მაქვს. ესეც ამოვფაროთ. როც ეხლა ქვებით უნდა ჩავითხარო, დარხეული მაქვს. დღეს მეგობრებო გათენდება და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, გავიღვიძე. რა გავიღვიძე, მთელი დღეა აქ ვარ. მთელი დღე რა, მთელი ღამე. აუ ეხლა გარეთ გავიდე, ზომბები არიან. მათ ისმის აგერ ერთი ზომბი. მეგობრებო დაგემშვიდობებით, აქ არ ვიცი რა ვქნა. აბა ფი.